გამარჯობა. მოგესალმებით. ხელს ჩამოგართვეთ. თქვენც გაგიმარჯოთ და გამარჯვებული მენახეთ. გაიხარეთ. როგორ ხართ? არა გვიშავს, არა გვიშავს. იმედიანად? იმედიანად ვართ, მაგრამ ისეთ მაგრად დგანან ისინი, რომ ჩვენ თუ მაგრად ვიდგებით, ისინი ვეღარ იქნებიან მაგრად. ჩვენზეა დამოკიდებული ეგ ამბავი. ბრძოლის ხასიათზე ვართ, არ შეგვშლია, ხან დაგვიჭირეს, ხან მანდატები დავხიეთ, მაგრამ უკან არ დაგვიხევია. ჩვენი წარსული მიუთითებს იმაზე, რომ ვიბრძვით და სხვა ალტერნატივა არ გვაქვს. როგორ ბრძანდებით? ყველა მთავრობის წევრმა ისეთი კუთხე აღაშენოთ, რაც თქვენი შვილისთვის გენდობათ. მეტი გეთანხმებით. მოხუცი კაპიკეფარი ცუდის. ბავშვი კაპიკეფარი და შვილს არ ეუბნებოდეს მშობელი, რომ დედიკო არ მაქვს. წარუმატებელი ჩემ საქართველოს და თქვენ საქართველოს. ხომ მიდიხართ არჩევნებზე? გაიხარეთ. შეიძლება გაგეცნოთ. კი, უკვე გიცნობთ. სასიამოვნოა. ერთმა ხელი მოგიმართო შვილო, ეგება რაღაცა უკეთესობა იყოს რა. იქნება თუ ერთად მოვინდომებთ. აბა. არჩევნებზე ხომ მიდიხართ? ყოველთვის არჩევნებზე დავდივარ, მაგრამ რა შედეგია? ხო და ბევრნი უნდა მივიდეთ ერთად. მომავალ არჩევნებზე აუცილებლად და დავაფიქსირებთ ჩვენს. ხომ მიდიხართ არჩევნებზე? აპირებთ არჩევნებზე წასვლას? აუცილებლად.